მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. როგორი იქნება მთელი კვირა? როგორი იქნება? ვნახოთ. როგორი იქნება მთელი კვირა? რას მოგიტანთ? ეს მთელი 7 დღე, ხო? ერთ კვირაში არის 7 დღე. რას მოგიტანთ? აი ეს 7 დღე, რა ცვლილებები იქნება თქვენ ცხოვრებაში, როგორც კარიერული, ასევე პირად საკითხებში. და რა თქმა უნდა, ჯანმრთელობაზედაც ვისაუბრებთ. ვნახოთ. კარიერასთან დაკავშირებით ჩავთავ აი ამ მშვენიერ ოქროსფერ დასტას. ესე. ოქროსფერი. კარგით. როგორ ხედავს? აბა ნახოთ, როგორ ხედავს აი ამ კვირას 7 დღეს თქვენთან მიმართებაში. ნახოთ, აბა. ზოგადად როგორ ხედავს და შემდეგ ცალკეულ სფეროებზე შევეკითხოთ. ზოგადად როგორ ხედავს? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც აი წამოვა ინფორმაცია კარტიდან. დღეს ტარო არ იქნება. ტაროს ჩაანაცვლებს კარტი, ჩვეულებრივი კარტი, რომელშიც ასევე არის ტაროს ინფორმაციაც. შეგახსენებთ, რომ ყვავები, ეს არის ხმლები ტაროში. ჯვარი არის კვერთხები. აგური, როცა კარტში ამოდის აგური, ეს არის ტაროს მიხედვით მონეტები. ხოლო გული, გული არის ტაროში თასები. ეს არის შეყვარებული მამაკაცი. კარგით. დავიწყეთ ახლა. ეს იგი კვირის პროგნოზი. ზოგადად კვირას როგორ ხედავს? აბა ნახოთ, მთელ კვირას როგორ ხედავს? და მე შევეკითხებით, შეკითხებს. ჩავეკითხებით. მთელ კვირას როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში? თქვენ ამ კვირის იმედი გაქვთ? რაღაცა მიმართულებით, რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული აი ამ 7 დღეში. რაღაცა მოდის თქვენკენ, რაღაცა სიტუაციას გეგმავთ, რაღაცას გეგმავთ. იმედი გაქვთ ყოველ შემთხვევაში აი ამ რაღაცა მოვლენის. რაღაცა უნდა მოხდეს და იმედის თვალით უყურებთ. ნახოთ აბა რა მოდის. რა მოდის? 4-იანის თასები. აჰა, გასაგებია. აქ პირადი ურთიერთობა ამოვიდა, გამოჩნდა, უფრო წინა პლანზე წამოიწია პირადმა ურთიერთობა. ეს არის თქვენი გრძნობების გამჟღავნება, თქვენი გრძნობების გამხელა პიროვნებისთვის, ხო? ნახოთ, როგორ მიიღებს ეს პიროვნება ამ თქვენს გრძნობებს, როგორ შემოქმედავთ. აქ ამოვიდა 7-იანის ხმლები და 7-იანის ჯვარი. ანუ 7-იანის კვერთხები. ავადმყოფურად გეხართ თქვენ ამ გრძნობასთან. მოგწონთ მოკლედ ტიპი, ძალიან, ძალიან მოგწონთ. და ნახოთ აბა რამდენად წამოიყვანთ თქვენს მხარეს ამ პიროვნებას, ნახოთ. აუ. ნახეთ. ჩანს ამ პიროვნების მხრიდან გრძნობები მეტიც. შეიძლება ძალიანაც შეუყვარდეთ ამ პიროვნებას. იცით, ძნელი არ არის მისი დაღოლება, მინდა გითხრათ. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ნახოთ აბა საუბარია ამაზე. ურთიერთობის გაგრძელებაზე. 10-იანის თასები ამოვიდა. ძალიან ნერვიულობთ და 3-იანის მონეტები. მონეტები, ანუ რას ნიშნავს, იცით, 3-იანი, ზოგადად 3 ციფრი. ეს ნიშნავს, რომ რაღაც ახალი იწყება და რაც გამოიღებს ნაყოფს. გესმით? ანუ პერსპექტივა ჩანს, გაგრძელება, ურთიერთობის გაგრძელება. მოდით მოკლედ შევეკითხოთ, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. ესე იგი, საუბრობთ რაზე? ვინც გეგმავს აი ამ კვირას, ამ 7 დღეს, ამ 7 დღეში რაღაც კონკრეტული პიროვნება გყავთ თვალში ამოღებული, ასე ვთქვათ, და მიზანი გაქვთ, რომ თქვენ ამ პიროვნებას მოაწონოთ თავი.
შვენივრად გამოგდით ეს, შვენივრად ჩანს გრძნობები ამ პიროვნების მხრიდანაც და ამ ურთიერთობის დაწყებაც ჩანს, წარმატებული დაწყება ისეთი, როგორც თქვენ გინდათ. მოკლედ თქვენ ახერხებთ ამ პიროვნების, ასე ვთქვათ, თქვენს გრძნობებზე ამღერებას. აბა ნახოთ შემდეგ, ათიანის მონეტები, რა საინტერესოა. ათიანის მონეტები ამოვიდა ტაროში. ათიანის მონეტები არის თქვენი, უკვე თქვენი ჰარმონიული ურთიერთობა. წარმოგიდგენიათ, რომ მომავალში ჩანს, ესე იგი, თქვენი ჰარმონიული ურთიერთობა. მეცაც კეთყვით, საუბარი უკვე რაღაცა ოჯახის დაგეგმარებაზე, ოჯახის და არა მარტო ოჯახის, რაღაცა ფინანსური წარმატება, თითქოს ფინანსური საქმიანობაც წამოიწევს წინა პლანზე. არის ყოველ შემთხვევაში აი ეს მომენტიც, რომ ფინანსური საკითხიც იყოს განხილული ამის პარალელურად. მოკლედ, ამაზე გავჩერდეთ ჩვენ. ეს არის აჯარო გაშლა და ჩვენ ვეკითხებით, ესე იგი, კარტს 7 დღე. აი ამ 7 დღეს ერთი კვირა, ხო? რა მოდის აი ამ ერთ კვირაში და რა მინიშნებები ჩანს უკვე სამომავლოდ? ვნახოთ. შემდეგ ჩვენ ვისაუბრეთ პირად ურთიერთობაზე. ძალიან კარგი, ფრიად კარგი ინფორმაცია იყო. შემდეგ ვნახოთ ახლა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ნახოთ, ვიღაცა ცდილობს ახალი სამსახურის შოვნას და ძველიდან წასვლას, ვიღაცა ცდილობს ახალი კარიერის წამოწყებას, ვიღაცა ცდილობს ბანკში რაღაცა სესხის დამტკიცებას. მოკლედ, ვნახოთ რაბა როგორ ხედავს აი ამ კვირას, ამ 7 დღეს თქვენთან მიმართებაში ფინანსური საკითხები. ფინანსური საკითხები, აბა ამოვიღოთ. ვინც მიყურებთ ახლა, ვინც მისმენთ და ვინც ინტერესდებით ახლა ფინანსებთან დაკავშირებით, ეს ინფორმაცია არ არის აუცილებელი, რომ ერთ ადამიანზე ასრულდეს და რეზონირდეს. შეიძლება პირადი საკითხები ერთზე რეზონირდეს, ფინანსები მეორეზე, ჯანმრთელობა მესამეზე და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, კონკრეტულად ერთი ადამიანისთვის არ იშლება ახლა ტარო. ესე იგი, საუბრობთ რაზე? სამსახური, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ჩემო კაკო, რაღაცა პრობლემები ჩანს აქ თქვენი ფინანსური. ფინანსური პრობლემები, რომელიც კი ბატონო, ძალიან კარგი, რომელიც წარსულში გადადის ეს ფინანსური რაღაცა წარუმატებლობა. შეიძლება ვიღაცისგან მოტყუებული იყავით, მოტყუებული და ვიღაცა მოგატყუათ, მოკლედ ფინანსებთან დაკავშირებით, ამაზე ნერვიულობა ჩანს, მაგრამ ყველაფერი წარსულში რჩება. და რა რჩება ახლა მომავალში? მომავალში არის სამიანის მონეტები, რაღაცა შეიძლება ახალი საქმის წამოწყება იყოს, ახალი სამსახური იყოს, რაღაცა აი კარგი, ჰარმონიული, რაღაც ესეთი ენერგეტიკული ველი იწყება თქვენს ფინანსებთან დაკავშირებით. ხშირად ვიტყვით ხოლმე პალასა, როგორ პალასაზე გავიდა, ნუ აი ესე ენერგეტიკული ველი, არ გვინდა რუსული, ქართულად ვისაუბროთ. ენერგეტიკული ველი ფინანსური ფრიად კარგი და ჰარმონიული ჩანს მთელი კვირის განმავლობაში. ოფ, ასე აქ სრულებოდეთ ყველაფერი, როგორც აიხლა ეს არის, რა ეს კარტები ამოდის. ათიანის მონეტები, ეს არის გამარჯვება, ფინანსური გამარჯვება და აი ძალიან კარგი გამარჯვებაა, რომ აი ჟარგონულად რო ვთქვა, გაგიწორდებათ აი ისეთი სიტუაცია. ესე იგი, აქ განიხილება როგორც უძრავი ქონების ყიდვა, შეძენა, აგრეთვე ახალი კარგი სამსახური, აგრეთვე თქვენი კარიერული წარმატება, რომლის ნიშნებსაც უკვე ამჩნევთ თქვენ. და მომავალში ეს კარიერული წარმატება კიდევ და კიდევ უფრო მეტად განვითარდება. ეხლა რა დაგშენიათ თქვენი? დაგშენიათ ის, რომ ეს წარმატება შეინარჩუნოთ, განავითაროთ და არ მისცეთ საშუალება, რომ გაგიფრინდეთ ხელიდან, ხო ესეა? იმიტომ რომ წარმატების მოსვლა კი როგორ არა კარგია, მაგრამ ის შენარჩუნება უფრო დიდ გონიერებას და ძალისხმევას ითხოვს. ეს რაც შეეხება წარმატებას, რაც ჩანს აი ამ ერთ კვირაში, ამ 7 დღეში, მისი ნიშნები და მისი ჩანასახები. შემდეგ ჯანმრთელობა, ერთი კვირის პროგნოზი.
როგორ ხედავთ თქვენ? ой. ამოვარდა ეს კარტი, ნახოთება. თქვენი შიში, თქვენი შიში სიცრუეში ამოდის. თქვენი შიში ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, სარაქვი, ავადმყოფობასთან დაკავშირებით რაღაც შიშები გაქვთ და სიცრუეში. Ну, ესეთი სიცარიელია, სულ ტყუილად გეშინიათ და ნერვიულობთ, იმედი გაქვთ გამოჯანმრთელების და რა თქმა უნდა გამოჯანმრთელება დადგება. შიშები ხო იცით, დაბალი ენერგეტიკული ვიბრაციებია და არ უნდა დაუშვათ, საერთოდ ზოგადად შიში ცუდი რამეა. შიში იწვევს ნეგატიურ სცენებს და ნეგატიურ სიტუაციებს. აქ ჩანს ოთხიანის კვერთხები. ესა, უკაცრავად, ორიანის კვერთხები. ეს არის სიტუაცია, როცა განკვლობაში ხართ, ასე იქნება თუ ისე იქნება, ისე იქნება თუ ასე იქნება, რაღაცა ქაოსია ტვინში, მაგრამ ერთზე მაინც ეხმობით, ერთზე. ერთ რომ რაღაცაზე იმედიანად. მეორეც იმედიანია და მეორესაც მიაქციეთ ყურადღება, უფრო მკარად იგრძნოთ თავს. მკიცეთ. ой. თქვენი გამოჯანმრთელება. თქვენი გამოჯანმრთელება, რა თქმა უნდა, ეჭვის არ მეპარება, 6-იანის მონეტები ჩანს. ეს არის ღვთის მადლი. ღვთის მადლი, ჩვენ სამყაროს ვუყვარვართ, ღმერთს ვუყვარვართ, ჩვენზე ზრუნავს და პასუხიც არის ასეთი. ღვთის მადლი. ასე რომ შემოკარგებო ჯანმრთელობის მხრივ არაფერი არ აქვს სანერვიულო. შემდეგ. ой, როგორ დამავიწყდა? ფინანსების დროს რო საუბრობი, ამითი უნდა გამეშალა, ამითი. არა უშავს, ბოლოს შევეკითხოთ, ხო? ბოლოს შევეკითხოთ. ხო, და ეხლა ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი, მოდით. მოდით ჩანაფიქრთან დაკავშირებით, აი ამ ოქროსფერ დასტას შევეკითხოთ. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. როგორ ხედავს ამ კვირას 7 დღეს თქვენთან მიმართებაში? თქვენი ჩანაფიქრი რამდენად არის ასრულებადი? აბა ნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი რამდენად არის ასრულებადი? აბა ნახოთ. ნერვიულობა ჩანს, ნუღელავთ, მოდუნდით, მოეშვით ცოტა, მოეშვით. კი არ მოდუნდეთ, მოეშვით. მოდუნებასა და მოშვებას შორის დიდი განსხვავება. მოდუნება არის, როცა ადამიანს აქტივობა არ შეუძლია, ხო? აქტივობას მოკლებულია და როცა მოეშვები, ხო? როცა მოეშვები ადამიანი, ეს ნიშნავს რაღაცა რელაქსია, უფრო რაღაცა ესეთი. რომელიც სიფხიზლეს არ კარგავს, მაგრამ უბრალოდ მოეშვე, შვება, შვება. მოეშვი, შვება. შვება ნიშნავს, როცა განდევნით თქვენგან ყველანაირ ნეგატიურ აზრებს, ნეგატივს და აი ამისგან გრძნობთ შვებას. მოეშვით. ნახოთ შემდეგ. თქვენი ჩანაფიქრი უახლოეს 7 დღეში, ანუ ერთი კვირის პროგნოზი. თქვენი ჩანაფიქრი რაც არის, აი ამ კვირაში ეს არის ორი ადამიანის შეხვედრა. და რაც უკვე განვიხილეთ პირად ურთიერთობაში, ნამდვილად არის ორი ადამიანის შეხვედრა. ოქეანის მონეტები, რაღაცა სტაბილური ურთიერთობა ჩანს ამ ორ ადამიანს შორის. კი ბატონო. ეს ერთი სიტუაცია პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ეხლა კარიერასთან დაკავშირებით ვნახოთ. კარიერასთან დაკავშირებით. როგორ ხედავს ამ კვირას? კარიერასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით, მონეტებთან დაკავშირებით. მონეტებზე და საქმიანობაზე გაქვთ საუბარი, აი ნახეთ. საქმიანი შეხვედრა და მონეტები, რაც დაკავშირებულია ფინანსებთან, ფულთან. საქმიანი შეხვედრა ამ კვირაში. და შედეგი, ნახოთ შედეგი როგორი დადგება აი ამ შეხვედრიდან. შედეგი, თქვენი კმაყოფილება ჩანს, ძალიან ძალიან დიდი კმაყოფილება ჩანს, ეს ამოვიდა მეფის გული.
გულის მეფე, რომელიც არის აი კმაყოფილი გულით, მართლა მთელი გულით არის კმაყოფილი აი ამ გასაუბრებით, აი ამ საქმიდან არის კმაყოფილი. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, ამოვიდა მონეტების მეფე, ეგრევე გაძლიერებული ჩანხართ. ავადმყოფობაზე გამარჯვებული. თქვენი ნერვიულობა ჩანს, რომელიც სულ ტყუილობთ რა. ტყუილობთ, ნერვიულობთ. სიცრუეში ამოდის თქვენი ნერვიულობა, აი თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება და თქვენი ნერვიულობა ამოდის სიცრუეში. აი ესეთია თქვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ჩვენი დღევანდელი გაშლა, მთელი კვირის პროგნოზი. მოკლედ შევეხეთ, მოკლედ შევეხეთ, ვისაც გაინტერესებს ზოგადად როგორი იქნება აი ეს კვირა. პირად საკითხებთან მიმართებაში, კარიერულ საქმიანობაში, ჯანმრთელობის მიმართულებით და აი ეს ჩანაფიქრი კიდევ რასაც თქვენ გეგმავთ აი ამ შვიდ დღეში. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. ой, დამებნა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. რომ მისმენდით, რომ მიყურებდით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც მადლიერების გამოხატულება. იმისათვის, რომ ტარო უკეთესად იმუშაოს, ჩემთვისაც რა თქმა უნდა, სამოტივაციოთ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს თქვენი თითოული და ლაიქება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ და რო თქვენსავე შეკითხვებზე. როდის, როგორ მოიქცეთ, რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, ამ სიტუაციიდან გახვიდეთ თუ დარჩეთ, პიროვნება დატოვოთ თუ გაუშვათ, ევროპაში წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ, რას მოგიტანთ ესა თუ ის ნაბიჯი და ასე და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. დროებით, გემშვიდობებით. ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.